სუპერბოლს მოუწევს არა კონორთან ქირიასთან ბრძოლა. ქირიასთან მოუწევს და ჯობია რევანში მეტება და ვიხები იქაც ამ ტურნირს ისე მოვიგებრო სულ ვიხები ანდერდოგი, ცი? აი სულ ანდერდოგი ვიხები ამ ტურნირზე და ამ ტურნირს მე მოვიგებ და სი სუპერბონთანაც ანდერდოგი ვიხნები და მაგასაც მოუგებ. Best country Georgia. Let's go. Tarova Jima. Tarova Karova. მოგესალმებით ყველას. Dostal Georgi Sartania და Romeo 50 Centeradze. 69 შემთხვევის რას ნიშნავს რომი? მე ძალიან დიდი მედი მქონდა რომ მაკითხოს არ დამისვამდი რა დღეს. Chandu si just nishnar arvi shed tvao arvitsi man I'm fucking Georgian you get me arvitsi razebas ro chemtvis imas nishnavs ro erti tsaklia da 70 da mere mere 30 daakdeba 100 dges ari 12 dekemberi kvira da eha pits namdulat wer davdeb da minda ro davdo mara qvelanairat vetsdebi ro es 13 დეკემბერს იყოს გამოშვებული და ალბათ ჩვენ ვიცით რა რომი დღეს იყო UFC 269 აი თურმე რას ნიშნავს კიდე შენიყავი თორნიკე ნაკლიაშვილის ბრძოლას ხო მეორე გამარჯობა მოიპოვა თორნიკეს ულოცავთ და უსწრაფად იმიტომ საუბრობ რომ დღეს ყავს ჩვენ ქართული კომბეტ სპორტის უბრალოდ კიკბოქსის მეფე დავით ქირია. ეი ძალიან მაგარი ეპიზოდი გვექნება დღეს დავითი ჩაგურთება ცოტა ხანში სულ მოკლე ხანში. ეგ ზაღლი, მაგ ზაღლს უთხარი რომ ბიჭო ეს ზაღლი არის ისა. არის ბოზო, არის ბოზო. მოიცა, ეს ზაღლი კი არ არის, ეს არის შონომალი პუდელი რა, გაიგე? ბიჭო, რა არის, რაც არის. ისა, ნახე შენ ბრძოლები? მე უყურე დომინიკ კრუზის ბრძოლას უყურე, დენიგეს და ჯოშემეს უყურე, შონ რომაილის უყურე, ამანდა ნუნესის ბრძოლას უყურე და პორიეს ბოლო ბრძოლას რა. ხო და რა ხან შონ რომაილი ვახსენეთ პუდელის გამო? მე ვნახე ტვიტი მერაბისგან. ხო. და შონ რომაილი Let's go. Ра, ну კიდე აწובה მერაბი შონომალის ბრძოლას. Да, ну, რა თქმა უნდა, ეს чуდი არ არის, იმპორტში არ არის чуდი, რომ ამ ჩხუბს ექნება ძალიან დიდი განათება, ხო? Да, it's a big money fight. Да, რავი. ყველა ნაირად არის main event. Ну, it's ისეთი main event is main event რო აწე ხო, main event-ი აწერია და pay-per-view-ზე ერთ შეგეკითხები მე ხა შენ. მედი. მე შეგეკითხები შენ სანამ ჩვენ უფრო შორს წავალთ ამ თემაზე, შენი აზრით შონ რომაილი როდეს მეტად ახვდება მერათან ბრძოლას? აი გულახდილად მითხარი. შენ რას ფიქრობ? როდეს მე ეჭუება ეგ მერავს? მერაბი რო იქნება ალბათ 43 წლის შეიძლება და ეგეც შეიძლება რა გააჩნია როგორ ფორმაში იქნება. აი მაშინ ახლა სანამ შემოგვიერთება დავითი მითხარი რა დღეს როგორ ჩაიარა ისა ფაით რა ქვია სადაც თორნიკე გამოდის ფაით ფლექს ფაით ფლექს სერიის ფლექს ფაით ფლექს სერიის ხო ფაით ფლექს სერიის არის მგონი და შენთან იყო ახლოს რომელუბანში იყო long island-ში იყო ახლოს რა 1 საათი და 15 წუთის სავალი იყო მანქანით რა და შენ ლევანიც იყო ჩოხელი? ხო ერთად წავედით. აა ვა აა აგარია და და როგორი სიტუაცია იყო? თვითონ ბრძოლა კაი ბრძოლა იყო, კაი ტემპში წავიდა, დგომშიც იჭუბა. ძოლამდე იძახდა გითხრა რომ მინდა რომ დგომშიც ვიჭუბო დღესო რა ეგრევე პარტერში არ მინდაო რა ნუ მოსინჯო ჩემი თავი გომშიო რა და ეგრეც იყო გომში იჭუბა ძირით პარტერში რა თქმა უნდა დიდი უპირატესობა ქონდა პარტერშიც გადაიყვანა სამივე რაუნდში და დომინ ერთ სულოვანი გადაწყვეტილებით 30-27 მოუგო სამივე რაუნდი რა სერიოზულად აი გათენდა, გათენდა.
ჩვენ და ამის დედა ვატი. როგორ ახარს მაო, როგორ ახარს? როგორ ახარს? ახთ ზუგდე, სად ახარ ზუგდეში ხარ? ეხა თბილისში ვარ, თბილისში. თბილისში. არა, მადლობა დიდი რომ შემოგვერთდით, დავით. მორდაშე, მაგრამ პრობლემა მოდი. ჩემ ძმასთან ერთად ვარ, UFC-ს ექსპერტთან ერთად. მოკითხვა, მოკითხვა ჩვენგან. ატო ადამია ჩვენი ძმა. ვა! ადამია თო, მაშინ ჯიმაკოჩი. ჩვენ გოგა ადამიასაც მოკითხვა. ფლორიდაში დღეს ჰქონდა ჯუჯიცუ ისა ჯუჯიცუს ტურნამენტი და წაიყვანა თავისი გუნდელები და ყველა მოიგო, ხო რომი? ო, სალ სალ სალ. აიო, კარგი. კი, ფლორიდაში არის. ჩვენიანი არის, თავისი ჯიმი აქვს, Jupiter MMA და ჩვენ რო დავიწყეთ fight hop-ი, ნუ ერთად ვიყავით და ეხლა უბრალოდ ძალიან დაკავებულია რა და მე ხო ჩინეთში ვარ. და დავით შენ ერთი ისტორია უნდა მოგიყვეს სწრაფად რა. უცებ სამსახურში მივდივარ დილით ჩინეთში რა, მასწავლებელი ვარ და შევედი ოფისში და უცებ უკან ვიღაცა ხელს მადებს და გაუმარჯოსო მეუბნება რა, შეუტრიალდი, გაეძრო მასტი, მეთქი გამარჯობა. მეთქი ვიღაც უცხოელი არის და იცის რომ მე ქართველი ვარ და გამარჯობა იცის მარტო. არადაც გამოვიდა ზუგდი დელიკაცი, ზურა ელიავა. და ეხა მე და ზურა ელიავა ერთად მუშაობთ აქ ჩინეთში, ძმაო და ვამშენიერი. მაგის ძმა არის ცნობილი პოეტი. აუ სახელი. თემურ ელიავაძე. ხო, თემური, ხო, ხო. აა, ვიცი, ხო, ვიცი, გუშინ არისო იმის ლექსროს უსმენით გაგრას. აღოსა, ეს მაგრა გაუწორდება. ამას ჩაუგდებ უეჭველი. შვენიერი. ხო, ვიცი. ჩემი ახლობელია თემური. თემურსაც მოკითხვა, ზურასაც მოკითხვა, ზუგდიცაც და ჩემი წარმოშობა არის ოდიშიდან რა, მე ვარ სარტანია ოდიშიდან. ოთ ფინისელი, მაგრამ დიდი ბაბუიდან ვარ ოდიშიდან და დღემდეც მაქვს სახლი მან და შემდეგში რო ჩამოვა. ვათიმ ბუდონ, დანშუ ვოხეშვა იდენ ჩუნვენ. აი, მეგრულია კაცო, მე მეგრულები და. დავით, მოკლედ ეს არის შენი მეორე ეპიზოდი ჩვენთან და უღრმესი მადლობა და თავიდან მინდა ვთქვა რომ შენთან კომუნიკაცია ყოველთვის იყო ძალიან ადვილი რა და ანუ ძმურად და ჩვეულებრივად ქონდა კონტაქტი როგორც ადამიანი და მაგისთვის კიდე დიდი მადლობა, ეგ ჩემთვის და ჩვენთვის დიდს ნიშნავს რა, ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ შენ ხარ ჩვენთვის უდიდესი Georgian combat sport icon and thank you for that. Я რაღაც მე ჩემს ახმას ვაკეთებ და მიხარია რომ თქვენ გაინტერესებდეს რა. მიგაქვთ ახალ თაობებთან და ესე პოპულარიზაციას უწევთ ამ სპორტს და ზუსტად ეს ჭირდება სპორტს პოპულარიზაცია და რაც შეიძლება ბევრ ადამიანთან რომ მივიტანოთ და ბევრი ახალგაზრდა რომ ჩავრთოთ სპორტში. შენ არა მარტო შენი პროფესიის და გამოსვლის და ასპარეზობით შენ უკვე მუვმენტი დაიწყე საქართველოში და მინდა გითხრა რომ ბოლო ევენტზე Max Fight-ზე ლაივში ნახე მე რამოდენიმე ბრძოლა და ძალიან წარმატებული იყო როგორც ფიქრობ ხო? კი, წარმატებული იყო, პირველი ტურნირი იყო და პირველი ტურნირისთვის საკმაოდ ხმაურიანი გამოდგა, კარგად შედგა, კარგი ბრძოლებიც შედგა და სპონსორების მხარდაჭერით წამოვიწყეთ ეს ყველაფერი და მიხარია ძალიან კარგი თამაში, ბევრი ადამიანი არის ჩართული, ძალიან დიდი ენერგია დაიხარჯა, მაგრამ ეს ყველაფერი სპორტის განვითარებისთვის, პოპულარიზაციისთვის და ახალგაზრდობის ჩართულობისთვის. რამდენად რთული იყო ეს ამის გაკეთება, ორგანიზაცია და სიხშირე, ანუ
როდის უნდა ველოდოთ კიდე, ანუ მეორეს, ქართული ძალეშე კარგად არ შეიძლება გამოვიდეს, მეტ ეს მასში როცა პირველად იწებ ესეთი ტიპის პროექტს. საკმაოდ შრომატევადი იყო, ბევრი ღამე გავათენეთ, მაგრამ ღირდა ამ ყველაფრად, ღირდა ყველაფრად, რადგან შედგა, კარგი იყო. გულშემატკივარიც მაყოფილი დარჩა, რაც ყველაზე მთავარი არის, სპორტსმენებიც მაყოფილები არიან და ვაპირებთ ამას ერთჯერად სახის მიცემას, არ ვაპირებ ნამდვილად, ვაპირებ განვითარებას და ვნახოთ როგორ წავა. მთავარი არის, რომ პოზიტიურად დამთავრდა და ძი აუცილებლად გავაგზავნოთ. აუცილებლად. ეხა გეგმავთ იანვრის ბოლოს მემეკნება ბრძოლა და ამიტომ იანვარში ვერ მოვასწრებ, მაგრამ თებერვალში გეგმავთ. გეგმავს და ნახოთ. და ანუ ოფიციალური თარიღი არის უკვე One Championship-ის Grand Prix სემიფინალების? თუ ჯერ არის უბრალოდ ველოდები და ანონსებაც მაინც ორგანიზაციიდან არის, თუ იანვრის ბოლოს მექნება ბრძოლა, უბრალოდ ეს სულ დეტალებზე ჯერ ვერ ვისაუბრებ, შეზღუდული ვარ. და ანუ 2022-ში ან იანვარში ან თებერვალში იქნება დავით ქირია versus Sita Chai, ა? კი ბატონო, ესე იქნება და ჩვენი გამარჯვებით დასრულდება უცნობ. რომი შენ გახსოვს ენრიკო კელის დამარცხება ანდერდოგთან? ბიჭო, მახსოვს კი არა, მთელი დაგ ჩემთან დილა იყო რა, უთენია და მთელი კორპუსი გავაღვიძე შეჩემო რა. არა, მე კი არა, მთელი კორპუსი ახსოვს, მე კი არა, ყველას ახსოვს. კი, კარგი ბრძოლა იყო, კარგად მომემზადე, ყველაფერი კარგად დაჯდა და მთლიანად წავიდა ყველაფერი კარგად. ის 45 დღე, რაც ბრძოლამდე 45 დღე ბრძოლი ჩატული, ყველაფერი კარგად წავიდა რა. აი, გეტყობოდა კიდევაც, ფიზიკურად გეტყობოდა რა. კი, არაუშავდა, უკეთეს ფორმაშიც ყოფილვარ და უკეთეს ფორმაშიც ვიქნები, მაგრამ ეს რაც იყო იმისთვის მადლობელი ვარ და მაგარი იყო რა ეს. არა, რა იყო ის, რომ გამოხვედი წინა ბრძოლასთან შედარებით ფიზიკურად გაცილებით უკეთ გამოიყურებოდი რა, ზურგი უფრო იმიტომ რომ მანერი ქონდა. წინა ბრძოლასთან შესაძლებელი დაუშვებელი და იმიტომ წონის კლებასთან, წონის კლებაზე პრობლემები იყო ძალიან ბევრი, ხო, აი წონის კლებასთან ძირითადად შესაძლებელი დაუშვებთან იქ რაღაც სხვანაირი წესები არის და ეხა უკვე ყველაფერი კარგად ავალოდი და წესაბამისად შედეგიც გამოიღო. მე კითხავ მაგერთი შენთან დავით, მე სა მე ვიცი რომ შენ ბექგრაუნდი შენი არის კიოკუშინკაი კარატე, ხო? რა მაგით დაიწყე? კიოკუშინკაი არა, მაგრამ კონტაქტური კარატე. კონტაქტური კარატე. ხო, აშიხარ კარატეს წარმომადგენელი ვარ, მაგრამ კიოკუშინკაიში მივიღე ყველანაირი გამოცდილება, იმიტომ რომ საქართველოში მაინც ეს უფრო ისე გაშლი იყო ეს კიოკუშინკაი და უფრო მეტი ტურნირები ტარდება. უბრალოდ რატო გეკითხები, იცი? კარატისტებთან მე მაქვს ქონია შეხება და ძალიან უჭირთ ბოქსის ათვისება რა. აი თავის მოძრაობა, ხელები, კომბინაციები, შენ გაქვს ძალიან მაგარი ბოქსი. ხელები გაქვს ძალიან მაგარი რა. და ანუ როგორ რა ბევრი იმუშავე ამაზე, თუ როგორ მოხდა ეგ რა, იმიტომ რომ კარატისტვის კი არა, ზოგადად კიკბოქსერისთვისაც კი ძალიან მაგარი ხელები გაქვს რა. როგორ და ძირა ჩემ ძნელის დამსახურებით ეს ყველაფერი და მის ისტორიით რა, იხედვებით და მუშაობიდან ჩემი მწვრთნელი ბაჭო გამოირჩევა ამ ტექნიკური საკითხები, ტექნიკით გამოირჩევა რა ყოველთვის. ჩვენ თუნდაც კარატეში რო ვწუხობდით და ვარჯიშობდით კარატეზე, მაშინაც ესეთი განსაკუთრებულად ყურადღებას აქცევდა ბაჭო ეხელის ტექნიკას, აგრეთვე ფეხისას, მაგრამ ჩვენი სკოლა აგებული იყო კრივის კი ვიყავით კარატისტები, მაგრამ კრივის ტექნიკაზე რა, იმიტომ რომ კრივის ტექნიკა მაინც ხოიც განსაკუთრებული არის რა თქმა უნდა, ხო? როდესაც ხელს იქნებ, კრივი არის განსაკუთრებული და როდესაც კიკბოქსინგში გადავედი ესე ოფიციალურად,
დაახლოებით სამი სამნახევარი სამი ოთხი წელი ჩვენ დავიოდით ფოთში სამოყვარულო კრივზე რა იქ ვარჯიშობდით საქართველოს ნაკრებთან თან ეხა ფოთის სკოლა გამოირჩევა მეორე სკოლა პორტის სკოლა ეს გამოირჩევა მეორე სკოლაში მე მაგ ნაჩხუბი ბავშვობაში რა ხო მაი ვარჯიშობდი სამი წლის ბატონი სოზარი, ბატონი რუბენი, პერმე მასწავლებელი და კიდე ძალიან ბევრი იყვნენ მან მახსოვს. დავითიანთანაც ვარჯიშობდი ალბათ, ხო? დავითიანი. ხო, ვინც ფოთში ხა თლიანი ეს პირველი ნაკრები და ის состаვი, ვინცაც მიყავს კრივი, ყველასთან ვარჯიშობდი. ბოვა ჭანტურია ხა მძიმე წონოსანია მაგრამ ბოვასთანაც მივარჯიშია ვა ერთ ვარჯიშზე მივარჯიშია და იზორიას და ე ვიცნობ ბოვას მე ბოვას ვიცნობ და იზორიას კი ხო და ავტომატურად ხა მაგან თავისი შედეგით გამოიყო და გამოცდილებაც მომცა ეს კრივის ტექნიკის ხო ესე შემდეგ ა სხვათა შორის სანამ გავაგზელებთ არ ვიცი ნახე თუ რა ჩვენ ეპიზოდი data წულაია ხო შენ მეგობარია ხო ბავშვობიდან ის რომ გონი ბავშვობიდან არ ვიცნო მაგრამ data ჩვენს გუნდში არის ჩვენს ფედერაციაში არის და მუშაობს ერთ-ერთი წამყვანი მსხვილი არის მაგის ბავშვებთან ჩავწერეთ ჩვენ ინტერვიუ ნიკუშასთან და პატარებთან რა ერთი გამოჩენილი მაქსვაიძე ეგე სტანდარტოგი იყო სხვათა შორის და ზუსტად იმ მომენტში ჩავწერეთ ლუკა პაპავას ბრძოლა დავიჭირე და მაგრა გამიხარდა რა და მინდა რომ უბრალოდ მოვიკითხო აქედან დავითისთან დასწრებით data და უსრულო წარმატებები დიდი შეეონებით კიდე გავისაუბრებოდით ბავშვებსაც მაგასაც და აი აი საქმეს აკეთებს ეგ ადამიანიც და მინდა რომ აქედან მოვიკითხო დიდი სიყვარულით რა კი ბატონო data ჩვენი გუნდის წევრი არის ჩვენი მეგობარი არის და ყოველთვის მისი და მისი გუნდისთვის ჩვენი ფედერაციის რა თქმა უნდა წევრი არის ერთ-ერთი წამყვანი და ჩემთვისაც როგორც მაქს ვაიტის ამ ორგანიზაციის დამფუძნებლისთვის მისი კარები ღია არის და აი თქვენ კიდეც ნახეთ რომ პირველ ივენტზე ჩვენც შეჯიბრზე პირველ ივენტზე მონაწილეობას იღებდა თავის მისი მოსწავლეა და თან წან წარმატებულად და შემდეგში სავარაუდოდ ჩავსვათ აუცილებლად შემდეგში ეხა იანვარი უკვე ძალიან ახლოს არის რა ერთი თვეც აღარ არის დარჩენილი და შენ ეხა როგორ ახარ რომ ანუ მაქსიმალურად დაწყებული გაქვს შენი მომზადება? კი რა თქმა უნდა ეხა ვარჯიშობ უკვე ჩვენს ბუნაკში ვარ მე გავდივართ შეკრებას და ხო რა რა ვიცი უნდა მოვიგო აუცილებლად ეს ტურნირი ჩემთვის დიდი მნიშვნელობის არის და აი ეს პრინციპულად მინდა რომ მოვიგო რა და ისე სხვაობებს აშკარა სხვაობებს თუ ხედავ და ამჩნევ კელიში და სიტი ჩაიში და რა თქმა უნდა განსხვავება არის იმიტომ რომ ორი სხვადასხვა ტიპის მოჩხუბარი არის მაგრამ ერთი საერთო ისა აქვს რომ ორივე მემარცხენეა საუკო არის ორივე და ფაქტურად ბოლო 3-4 ბრძოლა სულ საუკოებთან მიწევს ბრძოლა და ეგ არის რაღაც საერთო დანარჩენი ხა ის უფრო ფეხის ტექნიკით გამოირჩევა სიტიჩაი უფრო სხვა სტილის მებრძოლი არის და კელი კიდე ისეთი არის რა უფრო აქტიური მოხდა აქტიურად არ ჩერდება სიტიჩაი კიდე უფრო ტექნიკური არის და შესაბამისად ემზადები ჩვენც დავით რამდენად შოკის მონგრელი იყო შენთვის და თუ იყო ვაფშე რავი შოკის მონგრელი სიტიჩაი რომ მოიგო პირველ რიგში ეგ და როგორც მოიგო პეტროსიანთან რა სიტიჩაი არა სიტიჩაი სუპერბონი სუპერბონი იყო სუპერბონი სიტიჩაი არის ხო სიტიჩაი არის დავითის შემდეგი და თუ და რომ მოუგებს დავითა მერე სუპერბონი იქნება ალბათ თუ მანამდე არ ქონდა ესა დაცვა ხო მე ხა ნახევ არ არის როგორ არის და მანდ ხა მე ტურნირზე ვარ ხო გრანპრიზე და გრანპრის მოგებული ხდება სუპერბონს ასე რომ მე ხა მე ნახევარფინალი მაქვს
მერე ფინალი და ფინალის მოგებული ხდება სუპერბონს. ხო. ანუ ვარიანტი არ არის რომ სუპერბონს სხვა დაცვა კონდეს სანამ ამ გრამპრის მოგებული არის. ხო, რავი, არ არსებობს ესე მიდის ეს თვითონ ეს ტურნირის პრინციპი არის ესე და ეხლა რამე შეცვლიან ხო ის ეხლა. პროფესიონალური კიკბოქსინგი არავი რა მოხდება მაგრამ ეგრე არის ეხა ამ მასშტაბში აი ეგრე დაწერილი და რა ვიცი ეგრე ვიცი ძალიან კაი იმიტომ რომ ძალიან გაგიკვირდა მე მაგალითად არ ველოდებოდი ეგეთ მოგებას მithumedes რა ხო არა მეც არ ველოდი ესეთ მოგებას რავი არავინ არ ელოდა მაგრამ ხო რა ყველაფერი ხდება თორაზე აი სასტიკი ნოკაუტი აი სანამ დაეცემოდა უკვე ნოკაუტი ნოკაუტი აი ნოკაუტზე ნოკაუტი ნოკაუტით მაგრამ რო და ესე თუ დაიჭერდა არ მეგონა ძალიან ცოტა ისუათად ატარებდა ის მთელი კარიერა ისე ჩატარებული რომ აი ხელი ისუათად ხდება ზოგადად და მithumetes ფეხი რა და მაგრა დაიჭირა ძალიან და ასეთი გამოცდილების კონე და დავიწერეს დაიჭირა მაგრა გამეკვირდა რას ფიქრობ ეგეთი ნოკაუტი ნოკაუტის შემდეგ როგორ რეალური არის დაბრუნება აი ამ ტოპ ლეველზე? ხო, ეხა მაინც ტოპი არის, ხო? ტოპამდე მისვლა მაინც არ დაჭირდება, მაგრამ აი ტოპი არის რა, მთავარი არის, რომ ფსიქოლოგიურად გადალახოს და იმ კიდე იმედია ისეთი ტრავა არ მიიღო, რომ ის შემდეგ გაგზენებას ხელი შეუშალოს. სხვა დანარჩენი ეხა ორა ბძოლა არის, ყველაფერი ხდება და ის ეხა რეიტინგში მე-10 და მე-15 ნომერი 10 არ იქნება, ხო? ისე იქნება ლიდერებში და ისე დამტკიცება მოუწევს, რომ ესეთი ის არის საუკეთესო არის, ასე რომ. დავით, რა მინდა რომ კითხო რა, წლების წინ ეხა მაგალითად შენ რო კამარი მოიგე გლორის, ჩემთვის ეგ ძალიან დიდი შენი კამარი რო მოიგე შენ გლორის, ჩემთვის ეგ იყო ძალიან დიდი ნიშნულო რაღაცნაირი გამორჩეული მახსოვს სადვიჯექი სტარბაქსში ვიჯექი ბრაიტონზე მე-7 ბრაიტონზე კუთხეში არის სტარბაქსი აქ ნიუ-იორკში რა და მან ვიჯექი სტარბაქსში და ჩემი ძმაკაცის ვოვას ლეპტოპში უყურებდი დავითის ჩხუბს რა ჩემი ლეპტოპიც არ მქონდა ესეთი გაჭირებული ვიყავი მაგრამ აი მე რაკე ლეპტოპი მქონდა და მაგაში ეხა მაგი ეხა ლეპტოპის მაგ ეხა ორი ლეპტოპი მაგვე ორი აი შენის რომ და დამსახურება. კი, ეგრეა ძმაო. და მაგაზე ეგ შრომით რაღაცის დამსახურება მებრძოლებს უკვე მეგონი არავინ არ იცის რა როგორი. ოღონდ ყველაფერში შრომა, ყველაფერში ყველაფერი მსახწევია ძმაო და საშრომო ეგრეა და. კი, ეგრეა. და რაზე მოვაყოლე რა, მაგ დროს აი თმაკ აი როგორი მომენტი იყო იცი ვიღაცაზე რომ არავინ არ იყო კაცი შვილი არ იყო ისეთი რომ ვისთანაც ვილაპარაკებდი სპორტზე კიკბოქსზე MMA-ზე ანუ დარბაზში თუ არ ვიყავი სავარჯიშო და იქ ანუ ეხა დღეს გარეთ როგორ ხო ყოველმა მეორე მიცის უკვე რა ხდება იმაში რა რა ქვია კამბეთ სპორტში ზოგადად და საქართველოში მაგ დროს თვითონ ეძინა ყველაფერს რა MMA-ს ყველა ერთი შენიყავი და კიდე ერთი ორი კაცი იქ აი აქაიქ რა და ეხა განსხვავება როგორია ანუ ხო იგზნობა ანუ რა განსხვავება რომ ხალხი უკვე აზის ამ სპორტს და ჩხუბებს უყურებენ და ბძოლები აინტერესებს და ასე შემდეგ შენ თუ გზნობ ამ განსხვავებას რა რა თქმა უნდა ეხა ერთ-ერთი წამყვანი სპორტი არის საქართველოში მე თუ მკითხავთ უკვე ну, მაგ ძალიან დიდი ის აქვს რა, რეკლამა აქვს და პოპულარიზაცია გაიწია, რაც წამოვიდა ჩვენი ბიჭებიც ამ MMA-ში და UFC-ში განსაკუთრებით, ამის მერე, რადგან ოდესაც ერთი ხარ და მარტო ერთი ესეთ დიდ იმაში ხარ რა, level-ზე და მარტო შენ ხარ, იმდენი ნიუსი არ არის, მაგრამ ოდესაც ბევრი სპორტსმენი არის, ხშირად ხდება ეს სოციალურ მედიებში, ტელევიზიებში და უკვე ნებრივია მეტი პოპულარიზაცია ეწევა და ეს უკვე სპონსორებიდანაც მეტი დაინტერესება არის და ის მაინც თავისი წვლილი შეაქვია ის ფრიშენ, როდესაც რამოდენიმე სპორტსმენი არის ხალხს უფრო ხშირად ესმის ეს სფერო და ეს თემა და ასე უფრო ცნობადი ხდება როგორც სპორტსმენი აგრეთვე სპორტის სახეობაზე, რომ ეხა რა თქმა უნდა მეტი პოპულარიზაცია ეწევა და მეტმა იცის, ბევრად უფრო მეტმა იცის ვიდრე მანამდე იცოდა. ნუ კაი ეს რო იგზნობა და ბიჭები რო გზნობენ, ამას მაგარია ძალიან. განვითარება აშკარად არის, ხო? მიღწევა. ერთი წამი ბიჭებო, ერთი წამი და შემოგიერთებ. ერთი
რომ ირის თქვა მინდოდა იცი რომ განვითარება სპორტის არის ნახევრად არა აი მიღწევის შემდეგ მოდის განვითარება ხო ანუ ეხა ჩვენ რო შევსულიყავით და არანაირი მიღწევა არ ყოფილიყო ხო იქნებოდა ეგეთი ინტერესი არ იქნებოდა ხო ხო რა თქმა უნდა გამარჯვებამ გამოიწვია განვითარება ხო და აი ამ სპორტში ეს განვითარება მოდის ამ ინდივიდუალურ ადამიანებისგან რა რომლებიც არიან ახლა დავითი, მერაბი და ვინც არიან ჩვენი წარმატებული მებრძოლეები და ეგ გაძლევს ერს და ხალხს სტიმულს რა. და ძალიან ყველაფერია, ყველაფერში ერთმა ინდივიდუალურმა ადამიანმა დაიწყოს რაღაც რო აიყოლიოს ყველა, ხო ყველა მოგზაურობა ერთი ნაბიჯით იწყება, ხო? ერთი ცალი ნაბიჯით. მე მეორე ემატება მაგას მესამე და გადაიზრდება მოგზაურობაში. სერონ ხო რა ესეთი ლიდერები არიან ლიდერებმა უნდა აიყოლიოს დანარჩენი ლიდერები არიან ეს ბიჭები ხო დავითიც მერაბიც ისიც ის ყველა აბსოლუტურად ამათ ხარზე ხა მომდენობს თაობები გაიზრდებიან და დაინტერესდებიან სპორტით და ბირჟაზე აღარ დადგებიან თავლენ დარბაზში ვარჯიშებენ რა როცა პოპულარიზაცია აქვს სპორტს რა თქმა უნდა ეხლა ნახე ჰედლაინი და ჰედლაინი როგორ არის ქართულად არ ვიცი ანუ ისა სათაური სათაური შეჭება რა ძითვერი სწავლე ეს ქართული რა მიდი რა შენ შე ამერიკა ჩინური ისწი სამჩემისა და ქართული ვერ ისწავლა USA შეხედე დასტინ პორიე ისო დავით ეხლა ნახე ჰედლაინი ნიუზი სიახლე გარჩე რომ სუპერბონმა თქვა რომ ისა მე მინდაო კონე მაგრეგორს ვებრძოლო და აი რას ფიქრობ ეგეთ სიტუაციებზე რომ აი სხვადასხვა სპორტებიდან გამოწვევები არიან მაგალითად ბოქსიორები MMA-ის და ეხა გამოდის სუპერბონი იძახის მაგასაც მაგრეგორი უნდა და მე რატომღაც არ მგონია რომ შენ ეგეთი ადამიანი იყო რომ რაღაც მოითხო რაღაც ფულიანი ბრძოლა, იმიტომ რომ შენ მიმაჩნი ხარ როგორც პროფესიონალური რა და რას ფიქრობ? ხო, ეხა კომერციული თემა არის რა სუპერბონს რო იმას გამონდა მაგრეგორთან ჯგუფი ჯერ ეს ერთი ტიპაჟი არ უხდება ერთმანეთს, იმიტომ რომ მაინც შოუსთან არის ახლოს და შოუმენი არის აა შეიძლება კონორი ხო? ჩემთვის კონორი კი ბატონო მე ყველაფერს ვაფასებ რაც მან გააკეთა და შექმნა ხო? აი არ შეიძლება რომ არ დააფასო, არ დაინახო. UFC-ს ის ჩემპიონი გახდა ორ დივიზიონში ხო? მაგრამ ის მაინ შოუმენია რა, ბოლოს მაინ შოუმენი გამოდგა და სიტი ჩაი სუპერბონი რომელი შოუმენია ხარ რა რაღაცები. ტრეშ ტოქს ვერ გააკეთებს მინიმუმ. და ანუ ეს რომელი სტიქიიდან მოუვიდა სუპერბონს რო კონორ მაგრეგორი და ბრძოლა ხო და ო რა ეხა კონორი ისეთი ტენდენცია არის რა კონორთან ბრძოლა რაღაც ისეთია ვითომ ზარზე მუშაობს რა ვიცი ეხა მე ჩემთვის ეხა საინტერესო ეხა როგორ არის კონორთან ჯგუფი საინტერესო მაგრამ ესეთი განცხადებების თქვა ჯერ რაღაც ხო არ ამგონია ისე იცნობდეს აუდიტორია სუპერბონს რო აი ეს თქواس და მე მთელმა მსოფლიოს დაიტაცოს ხო იცი მაინც ხა კიკბოქსინგი სხვა თემა არის სხვა ისა სხვა დონის რეკლამა ხო UFC-ს უ სხვა რაღაც არის ეპინო და განსაკუთრებით მაგრეგორი ეგ არ ვიცი რამდენად მართალია მაგრამ იმა Facebook-ზე ნახე ის დანა ვაიტი რო ამბობს ფულს რო ეთხოვთ ეს მებრძოლები და არ არის ალო ფულსო კონორ ნუ ადარე თქვენ აი სიმართლე არის მაგი მართლა თქვა დანა ვაიტმა თუ გააჩნია რა მხრივ შეხედაო რა ჩემი აზრით მებრძოლებს რაც თან ბევრი ფული გადაუხადა უფრო მეტი ეკუთვნით ეგ ისეთ პროფესია და ინა როგორც ბიზნესმენი ისესჯის რა როგორც ბიზნესმენი ბაზარი არა ამარა ეს ისე იძახის თორე ხარ კარიერულად რატოა საინტერესო იმასთან ბრძოლა აა კონორთან დღეს მაშინ ეს დოზაგერ ოლივეირას ებდოლოს ის მოიწვია არა ეგ სისულ ხო ო ეგენ მოიწვია კონორთან იმიტომ და ჭუბი რო იმასკანს რა პოპულარიზაცია და ფული ფული უნდა უბრალოდ რა არის ცი დენას შემთხვევაში დენა იმდენად ცოტას უხდის თავის მებრძოლებს ძალიანობაში
მაგი თუ არ არის მართალი, თორე თეორიულად მართალია ხო, ახლა როცა ითხოვ რაღაცას ნომრებით შენი ციფრები და შეესაბამებოდეს რასაც ითხოვ იმას ხო, მაგრამ ზოგადად დენა იმდენად ცოტა სუხტის თავის მებრძოლეს პროცენტულად, რომ სასაცილოა რა, ეგრე ვაფშე რამე სიტყვის რა. ჩემი აზრით. ხო, მაგრამ მაინც კარგად, იმიტომ რომ მე ხა საბრძოლო სპორტში მაინც კარგად იხდის. უფრო მეც სხვა ვინ იხდის. ხო, არა, ყველაზე მეც მაინც. აი რაღაც უსამართლობა არის მე შენ 100%-ით გეთანხმები, მაგრამ აი რაზე ვამბობ, სუპერბონზე ვამბობდით ერთის სიტყვით და სუპერბონ ხო რა ვიცი იმედიას იხუბებს, მაგრამ რა სპორტული ინტერესია ამაში ვერ ხედავ. ჩემთვის სპორტული ინტერესი არ არის კონორთან ბრძოლა, მაგრამ რა თქმა უნდა პიარის თვალსაზრისი, ცნობადობის თვალსაზრისი და კომერციული თვალსაზრისი რა თქმა უნდა საინტერესოა. მაგრამ მე ვიძახი მინდა ჩხუბი თქო იმასთან პეტროსიანთან, მინდა ჩხუბი ეხა რო სიტი ჩაისა, მინდა ჩხუბი სპორტული ინტერესი მაგრამ რევანში მინდა. რაც აი სუსტად მინდა სპორტული ინტერესი, მაგრამ ამას ვიტყვი ეხა კონორთან მინდა ჩხუბი, მეთქი არ ვიტყვი, სანამ არ მოუგებ იმ სხვებს ვისაც მოგება მინდა. სხვათა შორის რაიან ჰოლმა თქვა ინტერვიუში რა, ილიამ რო დაამარცხა ბოლოს რა, რომ შემდეგი მინდაო, რომ ისა რიმატჩი მინდაო თოფურიასთანო და ეხა გამოვიდა რაიან ჰოლი სხვათაშორის და მოიგო. მინერს მოუგო დისიჟენ რა, მაგრამ აი მაგას აღარ დაუტოთ ეხა დრო. მე დიდი სული სუპერბონს მოუწევ, სუპერბონს მოუწევ არა კონორთან, ქირიასთან ბრძოლა. ქირიასთან მოუწევს და ჯობია. რევანში მეტნება და ვიქნები იქაც ამ ტურნირზე ისე მოვიგებ, რომ სულ ვიქნები ანდერდოგი, ცი? აი სულ ანდერდოგი ვიქნები ამ ტურნირზე და ამ ტურნირს მე მოვიგებ და სი სუპერბონთანაც ანდერდოგი ვიქნები და მაგასაც მოუგებ. და ეგ ყველაზე მაგარია, როცა ანდერდოგი ხარ და იგებ, მაგას არაფერი არ ჯობია რა. მოვიგე მაგას, ყველაფერს მოვიგე. ყველაფერს გავაკეთებ, რომ მოვიგო ყოველ შემთხვევაში. დარწმუნებული ვარ, რომ გავაკეთებ. კიკბოქსი ჩემთვის ძალიან სათუთი და ესეთი თემაა. მე ჩადრი უანის იმან რა, აი ყველაფერს რომ მოვიგებ უანის იმან. პრეზიდენტმა ჩადრი, მე იზრუნოს ქირიაა კონორზე და დაანებოს ამის სუპერბონს. მე ჩადრი რა როჟა ისე. მე 1 vs UFC გააკეთოს და მე იქ ჩვენს მოვჭრათ რა ის მილიონები მაგი. შენ მაგარი ტეიკდაუნ დიფენს გექნება დავით, ეხა მაგაში ეჭვი არ ვეპარება. როგორ? შენ მაგარი ისა ტეიკდაუნ დიფენს გექნება, მეთქი ეჭვი არ ვეპარება. ხო, რა ვიცი, ეხა ვიშე ვიმუშავებ, თუ მანამდე მევიდა საქმე, ვისავლე მაგასაც, ვიმუშავებ მაგთებაზე. კონორთან ტეიკდაუნ დიფენსი არ დამჭირდება. არ დაჭირდება. არა, დაჭირდება, იმიტომ რომ ერთხელ წაარტყა მე წამოვა ფეხებში ეგრევე. ხო, რა ვიცი, ნახოთ. ჯე რაც მოსაგები მაგის მოვიგოთ და მე რა ნახოთ. Welcome to New York. აი მაშინ დავით 1-2 სიტყვით ჩვენ იანვარში გველოდება მაგარი ბრძოლები. ერთი არის გიგა ჭიკაძე კალვინ კატარი და მეორე არის თოფურია ევლოევი. ხო, მოვიგებთ, ორივეს მოვიგებთ, მე გულშემატკივრობ ეხა. გონდა ორივეს და კარგი მასე არიან ეხა, good line day არ, კარგ ხაზზე არიან და რა თქმა უნდა უნდა მოიგონ. ველოდები ბრძოლებს და გულშემატკივრობთ. ორივეს აქვს შანსი და პოტენციალი იმის რომ მოიგოს. გულშემატკივრობთ. დავით, რავი, რა უნდა გითხრა, უღმესი მადლობა, რომ ეს უკვე მეორე არის ჩვენთან სეცია და რავი, მაგრა ვამაყობ ჩემით დავით და ვიცით მადლობა თქვენს. რავი, დიდი მადლობა. აიხარეთ რომ ჩვენზე ფიქრობთ, ჩვენზე გადაცემებს აკეთებთ ამ სპორტს და ზოგადად პოპულარიზაციას უწევთ და ჩვენს გვერდით გახართ და გვამხნევთ ეს და ბევრს ნიშნავს ჩვენთვის და მადლობა ამისთვის. ჩვენთვის ძალიან განსაკუთრებული კაცი ხარ შენ ბრძოლებში და მებრძოლებში, იმიტომ რომ ნამდვილი მსოფლიო ჩემპიონი ხარ. ჩვენ გეძახით შენ ნამდვილი მსოფლიო ჩემპიონი, რაღაცა ტრუხა კამარი კი არა, ნამდვილი მსოფლიო ჩემპიონის კამარი ქონდა რა. და კიდე გექნება მაგას, მაგის იმედი გვაქვს და გულშემატკივრობთ მაგრი ძალიან მთელი გული და სულით რა. დავით, მოკითხავ ყველას ჩვენგან
ჩინელ მეგრელები გამოგვაგიტყეთ, აქეთ ჩამოდით და რა იყო? აი ეს ჩინეთები და ამერიკელები რაღაც კარგია. ჯერ განსტებში ვარ, ძალიან ბევრი ისინი ემოციებში, ემოციების ზღვა იყო დღეს, ჯერ თორნიკეს ჭუბზე ვიყავით დასულები. მე რაკეთ ჩხარჩხარა წამოვედით, რომ მოგვესწრო იუენზე. მე ლომაჩენკომ ისევ მასტერ კლასი გაჩვენა კრივის. მე ნუნესმა რო წააგო, ვაფშე არ ველოდებოდი ბიჭო, აი მაგრა აი ეს აბსოლუტურად მაგრა გამიკვირდა, ძალიან მაგრა გამიკვირდა რა. ესე кайხანია ბზოლის რეზულტატი არ გამკვირვებია რა. ანდრო მე პორიეს წაგებაც, პორიეს წაგება კი არ გამიკვირდა იმდენად, რამდენადაც ის გამიკვირდა როგორ გამოვიდა, ანუ როგორ რაღაც ეძინა თითქოს თავიდან მე რა. არ იყო თითქოს მზად რა. ისე როგორც მინახავს ეგ, აი არ იყო თითქოს, არ ვიცი რა ჭირდა რა. შეიძლება თუნდაც გახთა ბძოლის, შეიძლება ვერ გამოიძინა, შეიძლება უბრალოდ ფსიქოლოგიური მომენტი ქონდა, შეიძლება აღარ ვიცი რაღაცა არ მომეწონა რა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი იმას ანიშნავს, რომ ოლივერამ არ დაიმსახურა თავისი გამარჯვება, დამსახურებულად მოიგო და რა ულოცავ. არა, ნუ ხო, რაღაც ბოლოს ახლა დავითთან გასაუბრებამ ძალიან ისეთ დადებითად დააგვირგვინა ყველაფერი, რა თქმა უნდა რა, და ძალიან დიდი პატივი არის ჩვენთვის ეგ, რაღაც ჩვენ არა ვართ რაღაც ისეთი mainstream კომერციული არხი, ჩვენ ვართ უბრალოდ fight hub baby. რა თქმა უნდა, დავით მარტო კი რა, ყველა ვინც გვერდება ბიჭები UFC-ს მებრძოლი იქნება, UFC-ს გარეთ იქნებიან. ო არა ვართ ახლა ჩვენ კომერციული არხი და ჩვენ ზოგადად ასე ვთქვა ყალში უპატრონო არხი ვართ YouTube-ზე, ხო? და ვინც გვერდება და დროს გვითხოვს და გვესაუბრება, გვემეგობრება და მითუმეტეს ივენთებზე მიუყავართ და კუთხეში გვსვამს და აი ბანერებზე გვაკრავს, თქმა ეს ხარდაჭერა ერთმანეთის და მინდა რომ საქართველოსში ეს უფრო ხშირად მოხდეს რა. დავითას მაგას ვეუბნებოდი, რომ აი თავიდანვე ჩვენ რო დავიწყეთ ეს არხი, ხო გახსოვს, და დავით იყო ჩვენი პირველი იყო, ნუ ერთ-ერთი პირველი, ეხლა ზუსტად არ ვახსოვს, მაგრამ ჩვენი პირველი იყო, ანუ დავით ქირია, man, there is no other, man, ხო ასე ხა. ხო. მაგასთან კონტაქტი იყო, აი როგორი ადული, იცი? აი ჩეულებრივად აი ნუ დაელაპარაკე. ძალიან მომწონს. როდორც არის განწყობილი ამ ტურნირის მიმართ და აი რო იძახის, რომ ანდერდოგი ვიქნები, რამდენი ჯგუფი თორნირ მოვიგო და ბოლომდე ანდერდოგი ვიქნები და მაინც მოვიგებ რა, ეგ რო გააზრებული აქვს. ანუ რამდენად მშო ად ისრაელ ადესანიას აქვს ეგ ძალიან, ანუ საკუთარ თავს თითქოს რო ხედავს ადამიანი გვერდიდან. ეგე? ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი ჩემთვის ადამიანისგან, სპორტსმენისგან. ანუ როგორ გითხრა, ინგლისურად რო გითხრა, გიო აი უფრო გასაგებად ჩემთვის self awareness. აუქს მაგარი დავით რა. ხვდები რას ვამბობ? ძალიან მაგარია, აუ და ძალიან მინდა რომ დავითმა ეს ტურნირი მოიგოს რა, ძალიან მინდა. ბიჭო, იმის ხო მინდოდა კიდე და თქვი კიდეს, მაგრამ არ ვიცი შენ თუ გაიგე რა. ანუ მე ყოველთვის უფრო კარგად მერგება და ტკბილად როცა ვართ ჩვენ underdog-ები და ვიგებ. მაგას რაჯობი. აი როცა გამოდიხარ და აუ ეს დაამტრევს ამას და რომ მოიგო, ხო, და ისე არ მოიგო, რომ აი რაღაც ძალიან დამაჯერებლად იტყვიან, რომ აუ ხო ნუ მოიგო რა. მაგრამ როცა გამოდიხარ underdog-ად და იგებ, მაგაზე кай გწნობა არის რა მე. Come on man. მე სიმართლე გითხრა, საერთოდ არ ვაქცე ყურადღებას მაგას რა. არს არც ვიცი კიდევაც, არც ვიცი ხოლმე რომ აი ვინა underdog-ი და ვინ ფავორიტი და არ ვაქცე ყურადღებას მაგას. რაც არის ეგ არის რა. თუბია ბძოლა, ყველა ბძოლა არ არის, მაგრამ როგორ გითხრა,
ნებისმიერ რაღაც შეიძლება მოხდეს ნებისმიერ ზა ეხა მაგალითად ვა საერთოდ არ მეგონა თუ დღეს ნუნეს წააგებდა რა ეგ არავის არ იყო 10 Beck Miles-ის გარდა Beck Miles shara აბა ბიჭო ეხა გუთათელაძე მომწერა რომ ერთი ამერიკელი ჩემპიონი არ ყავს ამ წუთას UFC-ს მგონი რა ну халевш халевс ара кацებს ара ра алджемезден ლიგა ამერიკელია მარა როგორც მე მივხვდი მაგან არ მიათვალა ჩემპიონად და პიტერიანი მიიჩნია ჩემპიონად რა ну რავი ხა ტექნიკურად ეგრე არის კიდე light heavyweight ბრაზილია არის welterweight ვინ არის ну ამერიკა ეგეც მარა ნიგერიის დროშით გამოდის. აა, კამარო უსმენი? ნუ ხო, ნუ შეიძლება ითქვას ამერიკელია, მაგრამ ნუ ანუ ამერიკაში დაბადებული და გაზრდილი, დაბადებული და გაზრდილი ჩემპიონი, ნუ ალჯოს გარდა არავინ არა რა. აა, მე ვეითის ვინ არის? ადესანია, ხო? მე ვინ არის? ხო, არც ისე. Light heavyweight-ის ბლოკოვიც ვინ მოუგო, ბიჭო? I'm რა ტეშერა ბრაზილიელი. ო ბრაზილიელი და heavyweight. იო დღე heavyweight, sorry, აფრიკა ჯერ. აფრიკა და ეს. აა გიო დღეს საერთოდ როდესაც აი უყურე თუ ხარ ხა დაკურებული ხო? როდესაც მიდის ტიტულის ბძოლა 155 ფუნტში, ანუ 70 კილოგრამში. ყოველთვის მე იწყება სპეკულირება, იმიტომ რომ ნუ იცვლება უცებ რაღაცეები, სტრაფად ძალიან საინტერესო დივიზიონია და დახუნძლულია ტალანტით. და აი მოდი მაგაზე ვისაუბროთ. აი ჩემეზე ძალიან კაი თემაა ეგ, სადაც და საინტერესოა ბერუსის, იმიტომ რომ იმდენი საინტერესო მატჩები გველის წინ ამ ტონ კატეგორიაში, რომ აი ეხა ფერგუსონი დაბრუნდება, ნახო თუ აქვს რამე დარჩენილი. ჩენდლერი კიდე აქ არის, არსად არ მიდის. გეიჯი ელოდება თავის მეორე შანსს ტიტულზე. აქეთ მახაჩევი მოიწევს ნელ-ნელა, ახლო და ახლო და იმედია ამასობაში გუთათელაძე ეღირსება ბძოლა. და აი ას ფიქრობ, აი მე მაგალითად მოუთმენლად ველოდები, მაგარი ბძოლები გველოდება წინ ამ კატეგორიაში რა. ну же, რა თქმა უნდა, პირველს რაც ველოდები ამ კატეგორიაში არ არის, მაგრამ მინდა რომ ახსენო, იმიტომ რომ კომენტები მოვიდა, რომ რატო არაკეთებთო ილიას და გიგას ბძოლის თემასო და ჩვენ რა თქმა უნდა ვაკეთებთ და რომ მოვა ეს დრო, ანუ იმ ფაით ვიკის დრო რომ მოვა, ყველაფერს მაგაზე ვისაუბრებ. Light heavyweight-ს ეგ ძალიან საინტერესო შეკითხვა, ანუ ვინ უნდა იყოს ეხა ოლივერას შემდეგი დაცვა ტიტულისთვის. ჩენია. გეიჯი. ხოი ბაგარი კითხვა იყო, იმიტომ რომ ეგრე არის. გეიჯი და მერე ნუ მახაჩევის და დარიუშის შურის გამარჯვებული უნდა ალბათ იბრძოლებს კიდევ ტიტულისთვის რა მომდენო რა. სხვანაირად ვერ ხედავ განვითარებას რა. ამასობაში თუ მაგრეგორმა არ გამოიღვიძა ისე რა მოირჩინა ფეხი და ჩაეჭრა ვიღაცას მაშინ რა ქვია რიგში ალბათ გეიჯი და მერე ისა რა ბიჭო აუ ყველა რო იმაში ბერნაკლში გადავიც ისა შიშველ მუშზე რო გადადის რა აი სერიოზულად გეუბნები მაგრეგორს მოხდებოდა ეგ ძალიან მაგრა რა აი ბერნაკლში აი რა ძახი რა ნინა მაგრეგორს მოხდებოდა ე? არა? არა. არა. შანსი არა. ძალიან საინტერესო ზამთარი გველის ისე წინ ორი მაგარი ბძოლა გველის. აა ილია თოფურიას ბძოლა არის pay per views main card-ზე. და ამ ბევრი თვალი და ყური იქნება მაგ ბძოლაზე. ну маг ივენსე და შესაბამისად მაგ ბძოლაზეც რა main card-ზე ყველა ბძოლაზე აუცილებლად უნდა მოულოცოთ ალექსანდრე თოფურიას ეხა გამოიმარჯვა დაბრუნდა ამდენი ხანი ამდენი წელი გავიდა 5 მგონი 6 წელი 6 დაბრუნდა და მოცა მთელი გულით და სულით ძალიან დამაჯერებლად
მოიგო თავის მანდილის სკოლა. ულოცავთ კი. მანდილის სკოლა. ულოცავთ და იმედია დაბრუნება ტრიუმფალური იქნება და ტრავმები აღარ ექნება, იმიტომ რომ 6 წელი ძალიან დიდი დროა ხა რაღაც რაც გაუსტა, მე არ ვიცი რა ტრავმები ქონდა ზუსტად. სიმართლე გითხრა, 6 წელი რომ ვერ ბძოლობდა, მაგრამ ალბათ რაღაც სასწაულად სერიოზული უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ 6 წლიანისა ძალიან სერიოზული ეგ დიდი ვადაა ეხა რა, სპორტში ხდები 6 წელი ბევრია, ბევრია ძალიან რა. სერიოზული იყო, გაიგე? არა, არა, მე ასე ძა. ყოველთვის ილიასთან და ყოველთვის ვარჩიშობდა და ყოველთვის ხედავ მაგის social media-ს რა, ანუ ფორმაში ჩანდა და ეხა თვითონ სპეკულიანტობას რა თქმა უნდა ვერ დავიწყებ და რატომ არა. მაგრამ ეხლა რაც არის თავარი დაბრუნდა, ხო? 6 ხო და 6 წელი რო არისო, ეთქობა რაღაც სერიოზული იყო, თქო და იმედია ყველაფერი კარგად იქნება, ეხლა რომ დაგუნდა ტრავმები აღარ იქნება და გააგრძელებს. ბიჭო, აი ეხლა თემებზე გადავიდეთ რა, რაც საინტერესო არის. ამ კარზე და მე მინდოდა უბრალოდ მეხსენები და დომინიკ კრუზი რა, დომინიკ კრუზი გამაოცა, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ფორმაში ჩანდა კეისი კენისთან, მაგრამ ეხლა სულ სხვა დონეა ჩვენა რა, უფრო მაღალი ვიდრე ბოლო ბრძოლაზე და მგონი მოუვიდა მაგას ესა მადა რა, იმიტომ რომ მანამდე ხო მაგასაც ტრავმები ქონდა. ხო. და აქტიურობა აკლდა და ეხლა რო დაბრუნდა, ჯერ სხუდოსთან რო დაბრუნდა, ადრე რო გამაჩერესო, მერე კეისი კენის მოუგო და ამ ბრძოლაშიც ქონდა თავიდან რთული მომენტი. გონი ნოკდაუნი გაუკეთ, ხო? ჰო, პირველ რაუნდში ძალიან თუ დღეში იყო რა, ძალიან. იქი всё მორჩა რა. ხო, მაგრამ აი გაეხსნა რა დუხი და შეასრულა თავისი რა და ტაჩდი მაგა და რა ვიცი, ხა მე მინდა რომ ფანტომოიძე სანამ ვარტ საუბარში აი ვინ გონია რომ მერაბის შემდეგი ოპონენტი იყოს რა. ნუ აშკარად რაც არა ქნას ამ კაცმა, მერაბმა მაინც უჭირს ნორმალური მოწინააღმდეგების მიღება რა. აშკარად топ 5-ში არავინ არ ლაპარაკ არ არც კი ახს ამ მოსვლი არავის დაძრად რო აი ვთქვათ ალდოს კერ მერაბი შეუწყილოთ მომდენო რა, ყველა სახელი თქოს აბსოლუტურად მერაბის გარდა და ცუდია ძალიან რო მაინც უჭირს რა ნორმალური топ 5-დან ნორმალური მოწინააღმდეგის ისა, ნუ топ 5-ში მაინც არ მოიაზრება არავინ მაგის მომდენო მოწინააღმდეგის მიხედვით, რომ მე 6-ია უკვე რა, რაღა უნდა ქნასო ხო топ 5-ში რომ მიცეს ვიღაცა მე მაგრამაც შეგძნება რომ ძალიან დიდი შანსი არის იყოს კორი სენჰეგენი მერაბის შემდეგი ოპონენტი. იმედია იქნება ეგ, იმიტომ რომ ჩემი აზრით კორის მერაბი ათრევს 100%. ე და თან მაგარი მოგება ჩაეწერება ძალიან, ნახოთ, იმედია იქნება რა. უბრალოდ ესეთი ცნობა მაქვს რომ კორის დიდი პაუზა დაჭირდება რა ამ ბრძოლების შემდეგ რა და მერაბი უკვე მზადარდი რა და ხა კორის კიდე 6 თვე თუ არ მოუნდა ბრძოლა და რაღაც მაშინ არ ვიცი, აბა მაშინ წაგებული კორი იყო ხო? ხო, პეტერიანთან კორის ენდჰენმა წააგო. აა ჯოზე ალდოსთან რობ ფონდმა. აა დღეს კიდე იყო პედრო მუნოს დომინიკ კრუზ. ხო. აჰა. აი ეგ არის რა პრობლემა, რომ ყოველას უნდა რაღაც ამორჩევა და პოლიტიკა და ისე წინ. ბიჭო, მაგაზეც არა, უბრალოდ ახლა უნდა ისაუბრათ იმასაც, უნდა შევხედოთ როგორც არის ეს მერაბი, არის ძალიან უხერხული მეტოქე ყოველასთვის რა, ხო? და არავის არ უნდა ახლა რატო აირჩევენ რთულ გზას, ყველა ვცდილობს რომ აუაროს გზა. მე-6 ნომერია და ისე იქცევა, ყველა თითქოს არიმჩნევენ რომ მე-6 ნომერია კაცი რა. მე-6 ნომერი ახლა რო იყოს ოღმაილი, ხო? თქვათ, შონ ნომერი არ მგონი რა უახლოს მოვალში ეგ მოხდეს, მიუხედავად იმისა რომ დღეს მაგარი ნაკაუტი გააკეთა,
არ მგონია უახლოს მომავალში მეექვსე ნომერი გახდეს, რომელი თუ ეხა ტრაგზე არ ეფერა იოსი და ესე არ მიიყვანა ძალით რა. ომალი რო იყოს ეხა მეექვსე ნომერი ხო? ყველა მოჩხუბარი და მაგას ბებია და ბაბუა დაუძახებდა საჩხუბრად რა. ბიჭო, იმიტომ რომ სტილისტიკად ომაილი ტოპ 5 მეჩიც არის და ეხლაც ყველა უძახის რა, ეს ცუდი მაგალითი იყო, მაგრამ ეს მიშე. იმიტომ რომ ომაილი არის მანიფაი. With big respect coach. მე სტილისტურად გეუბნები. კაი, ომაილი არ თქოს, სხვა თქვით უნდა, აი, სხვა ვიღაცა სხვა რო იყოს რა, მე ექვსი ნომერი, ანუ მესმის შენ რასაც იძახი, უბრალოდ ომაილი არის მარტო მანიფაი. და როცა არც ხარ ხო ტოპ 5 მეჩი და ტოპ 5-დან და 10-დან პირიქით იმას გიწვევენ, ნუ ხო რას ნიშნავს, ნო? You are a manifest. ხო? ხო, რა თქმა უნდა. ხო და ნუ რატო არის ცუდი ეხა manifest? თუ არავის არ უნდა მერაბისთან ბრძოლა, მაშინ მერაბი რატომ არ უნდა დაუძახოს, ხო, გამოუძახოს იმას? თავისი ნომერი ხო მაინც აქვს. ხო. ხო, მაგრამ ეხა ნახეთ ან რა ხდება, ეხა ნახე რა ხდება, რამდენად პარადოქსია რაც ხდება რა. ტიპი ტოპ 15-ის არ არის, ხო? უხეშად რო ვთქვა და მეექვსე ნომერი იწევს ბრძოლაში. ტიპები ლოცულობენ, რომ აი ტოპ 5-ში, ტოპ 10-ში, ტოპ მასში შევიდნენ რა. 15-ს გარეთ რო არიან, ლოცულობენ, ბიჭო, ვინ აღირსებს ტოპ 15-ში, ტოპ 15-ს გარეთ ყოფ ადამიანს, რომ ვიღაცამ გამოუძახოს მეექვსე ნომერმა, ვინ აღირსებს, ვინ გამოუძახებს ჯერ და მეორე, ანუ მაგაზე ლოცულობენ ტიპები რა, რომ აი ნეტა ტოპ 10-ში მალე მოხვდე, რომ აი მოკლე გზა და ანუ მერაბი აძლევს, თავაზობს ომაილის მეექვსე ნომერი კაცის თავაზობს მოკლე გზას, შანს მოკლე გზისკენ, რომ ტოპ 10-ში შევიდეს, ხო? რომ ეჩხუბოს მერაბს და არც კი გასცა პასუხი ტიპს იმდენად არ უნდა მაგასთან ჭუბი რა. ხო ეხა რას გაცემდა? ხო ასე ხარ, ეხა ეწევა, მარუანას ეწევა და გულაობს რა. Son of Mali, won't reply me, no wonder why he's out there getting high. You don't want to try me, but you ain't getting by me. Son of Mali, you won't reply me. შენ რას ფიქრობ იმაზე? პედრო მუნოზე. Merab versus Pedro Munoz. ხო დიდი შანსი არის რომ მოხდეს ეგეც. არის მაგის შანსი, თუმცა მე ვისურვებდი უფრო უკეთესი მოწევა, თუნდაც დომინიკ როსი რომ მისცენ, უფრო უკეთესი იქნება რა. ყოფილი ჩემპიონია, ეგერთი, დიდი სახელია ეგორი და მერაბისთვის უფრო იოლი ბრძოლა იქნება ჩემი აზრით, ექსამი რა. კი ბარა, როგორ ფიქრობ? სტილისტურად უფრო რთული იქნება. იცი რას ფიქრობ, რომ ანუ ვალდებული ვინც არის, რომ აი რაც წაგებაზე არის უფრო შეიძლება რომ აიღოს მერაბის ბრძოლა და ვინც ახლა მოგებაზე არის და წინ მიდის ან სახელია, ნუ შეუძლია რომ ამ მერაბი აი ანუ არ აიცილოს რა და ხო იმეს ის ამ ო ნუ რავი ხო ეგეც არის ხო უფრო წაგება რო აქვს უფრო კუთხეში არის მიწდეული მაგდოს ბრძოლა და უფრო ვადულდებათ შეტენონ ისეთი ბრძოლები რაც სხვას არ უნდა რა ხო და ხო არის მაგის შანსი კი თუ მასეა მაშინ მე ყველაზე მაგრად გამიხარდება Merab versus Peter Yan და ეგ არის ბრძოლა ჩემთვის next fight Peter Yan ჯერ ალჯოსთან აქვს დასამთავრებელი თავისი საქმე ნუ ხო ეგ რა თქმა და მე ვნახოთ რა მოხდება რა Peter Yan მა თუ მოუგო ალჯოს ხო რევანში აი მერაბი ალბათ 1-2 ბრძოლა დააშურებს პეტერიანთან ბრძოლას რა, სავარაუდოდ. იმიტომ რომ თუ გააგრძელებს ესე მოგებას, რა ვეღარ კაი, ხა ხუთობ ხუთ მეექვსე ნომერია 5-5-ეულიდან არაძლევენ არავის კაი. ეხა კიდე რომ მოიგებს ერთს, მე რაღა უნდა სადღა უნდა გაუშვენ ეს კაცი, ვიღაცა უნდა აჭხუნონ ტოპ 5-ში და მე ხო, რაღაცა ხომ შეიძლება წავა. ანუ ეხა მოუწევს ალბათ მერაბის, რომ მაგის უკან ვინც არის მასთან ბრძოლას. იმიტომ რომ TJ Dillashaw არ აიღებს მაგ ბრძოლას, ელოდება რაღაცას. ჯოზე არ აიღებს. ხო და კორი სენჰეგერი მგონია რომ შეიძლება აიღოს, მაგრამ არ ამგონია რომ მალე დაბრუნდეს. კორი სენჰეგერი ჯერ ვერ იჭხუბებს გაიხან. ხო და რობ ფონტის სტილისტურად მერაბი არის ისა ფრედი კრუგერი რა.
ყვაზე ხო და ანუ შეიძლება რომ მოუწიოს ახლა მერაბის რა პრო ბიჭო რა ასწორებს ისე ყველაზე მაგრად ყველაზე მაგარი ძლიერი დარტყმა ვისაც ქონდა ფანტომ ვეიჩი იმას შეახვედრა და გაიარა უკვე და მაგაზე მაგრამ ვერანვერ ურწყავს იმ კონტენტ კატეგორიაში და ვი ამას კიდე ოღონდ კიდე ბეისბოლის ბიტა რო ჩაარტყავი ვერ გათიშო უკვე ეგეს ნახავს ყველამ რა დაღლით ვერ დაღლი გათიშვა შეუძლებელია ფაქტურად ნუ ახალგაზრდა აყვა მაგარი აქვს არ იქნება მაგის გათიშვა მარტივი ამბავი უახლოს მომავალში და რის იმედი აქვს ამ ჩემ ისევს მე არ ვიცი რა მეც არ ვიცი რა კარჩე შეიძლება მარლონ ვერა მაიღოს მერაბის ბრძოლა რას ფიქრობ იმიტომ რომ ეგეთი მასტი ჩანს რა ისეთი დუხი აქვს რომ მოდი ოღონდ მომეცით და აი ბიჭი ჩანს მერაბი მე მაგრამ არ ვიცი ახლა რა რად მივცე მარლონ ვერას შანსი ბიჭო მერაბმა ბოლო 7 ბრძოლა ისე ჩაატარა რომ ყველა ბრძოლაში ის აქვს უმჯობეს აუმჯობესებს კიდე რაღაცებზე ნამუშევარია გეტყობა რომ რაღაცებზე ნამუშევარია ეხა დარწმუნებული ვარ ის ლევთუკი რაც მოხდა მაგას მორაიაშისგან ხო ეგ ლევთუკი მომდენო ბრძოლაში ეგეთი დარტყმას აღარ მოხდება 9 ჯერ რამდენჯერაც უნდა მოუქნიონ იმიტომ რომ იმუშავებს მაგაზე ძალიან ბევრს რა ეგ ლევთუკი საუბარი მე არასდროს არ მომბესდება შემიძლია თლიანი ეხა რა არის ცი საინტერესოა ეხა მერაბის ისე იმიტომ რომ მე-6 ნომერი გვყავს ეხა მე-6 ნომერი აქამ დაყოლია ჩვენ ლივესში მე-6 ნომერი გვყავს რა აუმაჭო რეალურად ეხა UFC პოლიტიკა რო არ იყოს UFC-ში ჩარეული ჯოზე ალდო მერაბიზე წინ არ იქნებოდა რა და კიდე ანუ მერაბი ტოპ 5-ია ფაქტიურად უკვე რა ხოდა ნუ დიდი შანსი არის კიდე ერთი რომირო საინტერესოა რა ანუ ეს ადამიანი არის ყველაზე ახლოს ტიტულთან ეხა ქართველებიდან რა კი ერთა მერე მოდი ჭიკაზე რა ნუ დაახლოებით იგივე დონეზე არიან იმაში განთესილობაში ოღონდ ჭიკაზე საკ უფრო დიდი ფუშ რა ანუ მარკეტინგის ფუშ აქ უფრო დიდი უბრალოდ ჭიკაზეს მენეჯერიც ძალიან მაგარი ყავს რა. ხო, ეგეც არის. მე არც ვიცი მერაბის მენეჯერი ვინა, მაგრამ ჭიკაზეს რომ მაგარი მენეჯერი ყავს, ეგ თვითონ სოფლიო მიცის ახლა. ჭიკაზეს მენეჯერს თვითონ სოფლიო იცნობს რა. ნუ ჭიკაზეს მენეჯერი ხო ვიცი და ალი აბდელაზის. ხო, ალია რა. მერაბის არის რაღაც კომპანია არის თო რა, ანუ და დარწმუნებული ვარ რა, აბდელაზისაცა კომპანია, მაგრამ გონი მერაბის არის ალჯოუს და მერაბის იგივე არის გონი ხო? ხო, ნუ არის მაგრამ ძალიან საინტერესოა რა. ბიჭო, ისი კითხვა მინდოდა, იცი? ეხლა კოდი გაბრატმა რომ წააგო ძალიან ნეგატიურ რეკორდზე არის რა და წესით ეგეთი რეკორდი როგორ გიშვებენ რა UFC. ხო. უბრალოდ ეხლა რომ შეხედო. არ არის, არ გამიკვირდება რომ გაუშვა. მარა რო შეხედო არის მე 7 ბანტამვეიჩი მაინც არის მე 7 გიო ბოლო 6 ბრძოლაში გარვენტმა წააგო 5 და აქედან 4 წააგო ცივი ნოკაუტით აბა 2-2 რამდენია 8 ჰო მოკლე ძალიან საინტერესო მომავალი გველის ქართველებს UFC-ში. ჯოშ ემეტი და დენი გენახე. კი, ნახე და ცოტა უკეთეს ბრძოლას ველოდებოდი სიმართლე გითხრა რა. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მეგონა რომ აი დაჟე იმდენსაც ვიტყვი რომ მე მეგონა რომ დენი გენ მოიგო. კაი, შეიძლება მე ვცდები. მარტო შენ არ გეგონა რა, მე ვცდები. არ შეიძლება მე ვცდები, მაგრამ 30-27 unanimous decision როგორ მიცეს თო? არა, არა. მე მესამე რაუნდში რო გადავიდა ბრძოლა 1-1-ზე მქონდა რა რაუნდები. ხო და მაგას ვიწახი რომ რამე სხვა სპორტს უყურებთ ჩვენ? არ ვიცი რა, კაროჩი. ბიჭო, რა გიკვირს კაცო, თითქოს ისე იძახეთ
ეს არის ჩოლობრივი მოვლენა უკვე ამ სპორტში და არა მარტო ამ სპორტში, ბოქსშიც ეგრეა, კრივში. გუკაცრავად, და აი საჯები ურევენ ძალიან ხშირად. აბსოლუტურად არ მიკურს ხომ აი თითქოს ისეთ ქულებს დაწერენ ხომ, მეთქი ესენ რომ ბრძოლას უყურებდნენ თქო რა. ეგ არ მიკურს. ეგეთი რაღაცა თუნდაც იგივე მერაბსაც შემთხვევია პირველი ბრძოლა მაგის დებიუტი UFC-ში აშკარად წაართვეს. და შეიძლება ხდება ეგ, არა აღარ მიკურს რა, აბსოლუტურად რა. ეგეთი რაღაცა რო ხდება ხოლმე, არ მაქვს უკვე რეაქცია რა. იმარა ერთ საჯარო შეცდომა დაუშვას, მაგას ველოდები, ყოველთვის ველოდები, რომ ერთი იქნება მაპატიე და ხოიცი რა რა, მაგრამ სამივე რო მიცემს, ნუ 30-27 ხდება ეგ, ხდება ეგ, ხდება რა. ხდება ეგრე რა. აი, მოდი იმას ავხნათ რა. შევახვიოთ. შევახვიოთ და პატარა პრედიქშენები გავაკეთოთ. ბოლო ევენტი ექნება UFC-ს. შემდეგ კვირას. მეინ ევენტი იქნება Derrick Lewis, Chris Dawkins. კიდე საინტერესო ბრძოლა იქნება Steven Thompson, Belal Muhammad. კალებზე არ ვიღლაპარაკებ. Rafael Asensio, Ricky Simon. მაგარი ბრძოლა იქნება. ეგ ბრძოლა სხვათაშორის რატოა ქალების ბრძოლამდე ვერ ხვდები მაგას რა. Ну хо, именно ро винит ის არა ქვია. Тана тана რა ქვია მაგას იქ. გენდერული თანასწორობა? აი, მე მაგარი ბრძოლა იქნება. Carlos Diego Ferreira versus Mateus Gamrot. კიდე მაგარი ბრძოლა იქნება. Cap Swanson Derek Darren Elkins. Damage. ხოდა ძალიან მაგარი damage. With the shitty tattoo. და კიდე ვაფშე პრელიმებზე რო გადახვიდე. Gerald Meerschaert versus Dustin Schultz to let's have it call Rayoni Barcelos, მერაბს უნდა შეხვედროდა. და არის რა, მაგარი ბრძოლები არის. ეს ბალერინა რო არის, ჯორდან ლევიტი, ხო იცი? ბალეტს რო ცეკვავს ეგეც. და კაროჩე, რომელი ბრძოლაც კიდა main event-ი და co-main-ი გავაკეთოთ რა, რომ ხალხს გული არ დაწყვიტოთ და დროზე გამოვშოთ. მე ვისაუბრებდი მაგალითად Cap Swanson-ის და Darren Elkins-ის ბრძოლაზე დიდი სიამოვნებით. Darren Elkins-ის ზედმეტ სახელი არის damage რა, ზიანი. ყველა ბრძოლაში იღებს უზარმაზარ ზიანს, სისხლიანია, ყველა ბრძოლაში სისხლიანია და ხშირ შემთხვევაში ბოლოს იგებს რა, მაგრამ კაფსონის შემთხვევაში არ ამგონია რომ ანუ მე მგონია რომ კაბი მოიგებს ამ ბრძოლას რა. მოიგებს კარგად ჩემი აზრით რა. კაფსონს ძალიან კაი კრივი აქვს, კარგი ჯები აქვს. ჩემი აზრით დისტანციიდან დაიწყებს მუშაობას ჯებით, კრივით, სავიდან ხელებით. და თუ მიეცემა მაგის შანსი და რაღაც მე ნახავს ოპენინგებს, შეიძლება ფინიშით შეეცადოს და უფრო ღრმაზეც შევიდეს, მაგრამ პლენოვაში მგონია რომ კაფსონსონი გარედან დაიწყებს მუშაობას და ლენლა შევა და მართლა ბევრი დემიჯი ექნება ამ ბრძოლაში, ალბათ როგორც ყოველთვის არის დელბლანკის ბრძოლებში რა. ხო, მე მგონია რომ კაფსონსონი მოიგებს ამ ბრძოლას რა. ფერეირას რა და გამროსაც შეეხება, ბიჭო რავი, მატეუს გამროტი კაი ბიჭია ძალიან რა. შენ რავი როგორ ფიქრობ? მე მგონია რომ მოიგებს ამ ბრძოლას. კი, რა თქმა უნდა გეთახმები. რო მატეუს გამროსი მოუგებს რა თქმა უნდა, დიდი შანსი არის რომ დაამთავროს დაჟე ან საბმიშნით ან სტრაიკით. ჩემი აზრით. საბმიშენი არ ამგონია. Submission-ი არ ამგონია, მაგრამ თუ ფინიში გააკეთა, იგი TKO უფრო მგონია რა. ხა შეიძლება გეკონა რომ პენია დაამთავრებდა იმას submission-ი ამანდან ნეს. აი ხა ეგ როგორი მომენტია, ეს უფრო სენსაციაა რა, ხა ესეთ რაღაც რო ხდება. აი როგორ გითხრა ხა? ხვალო იჩხუბონ ისევ, ხო? ხვალო იჩხუბონ ისევ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ დამარცხებულია დღეს
ნუნესი ხვალ რო ვიცხუმ ჩუმონ ასე მგონია რომ ნუნესი მოუგებს რა არ ვიცი იმიტომ რომ რაც მაგან გამოიარა ის უკვე აქ არის რა mental state bro mental state ხო რაღაცა პრობლემა აქვს უბრალოდ ანუ მე იმას ვიძახი რომ მე ანუ ჩუმი როგორც კი დამთავრდა ლეონს უთხარი რომ აი მაინც გონია რომ ნუნესი უკეთესი მებრძოლია თქო რა რა თქმა უნდა მაგის ლეგესიის რო შეხედება ისტორიას რა თქმა უნდა უკეთესია მაგრამ რახან ეხლა მოუკო პენიამ იმას ნიშნავს რომ პენი არის ეხა თხა გოუტი ხო არა ხო რა თქმა უნდა არა არა და იგივე თქვი პორიეს და ოლივერას ბრძოლაზე უფრო უფრო ძაღლი უფრო უფრო მებრძოლი არის მაინც ჩემი აზრით პორია ვიდრე ანუ პორიაში თავის კარი ძალიან მაგარი შანსი პირველ რაუნდში და მე იმინა კაროჩე აუ მეთქი всё დაამთავრებს რა მაგრამ აი ოლივერას აქ გული და მე ტვინი რომ შეცვალოს ბრძოლის სტილი პირველ რაუნდში ხო მგონი ერთხელ წადა რომ ეს შეეცვალა რა სართული ხო სართული და მეთქი რატო გეხარ ამდენი ხანიტო დასტინთან ხო მეორე რაუნდიდან შეცვალა და ბოლოს რუკზაკი ჩამოკიდა და ხო ხედავ რაც მოხდა და ან ბიჭო თან რა აი ძალიან ადვილად მისცა ზურგი რა და მაგრამ გამიკვირდა ეგრე ადვილად ზურგი როგორ დაღლილი იყო ალბათ რა ვიცი არ ვიცი რა ჯო არ ვიცი მაგრამ მე ჩარლზ ოლივერა მინდოდა და შენ გაგიჭდა ალბათ იმიტომ რომ შენ USA მასტი ხარ ხო არა მო USA რაშვაშია ბიჭო რა ესე ლაპარაკი USA აუ სხვადასხვა ძალიან არ მიყვარს ვერო ვიძახიან ხოლმე რა არა უბრალოდ პორიეს კარიერას ვაფასებ და გამაგის გამილ გზას და რა ცირთულების გადალახა მაგას ყველაფერს და მაგის ზარი არ არის მაგრამ ჩალზ ოლივერას ნაკლები აქვს იტყვი რომ ნაკლები აქვს არა ნამდვილად არ აქვს ნაკლები ნამდვილად არ აქვს ნაკლები ერთი მეორეზე უფრო მეტი სირთულეები აქვს გამოვლილი ორივეს რა და რა ვიცი მართლა ბრავო ორივეს კარიერას მეორე ტაში დაუკრა და ესა კიდე არის ძალიან მაგარი ბრძოლა ბანთამვეითის შემდეგ კვირას რაფაელ ასანსაუ versus რიკი სიმონ ო გამარჯობათ გამარჯობათ ძალიან მაგარი ბრძოლა არის და წესით მერაბი უნდა მერაბი უნდა შეხვედრო და რაფაელ ასანსაუს ჩემი აზრით როგორც პედრო მუნიეს და ყველა მკვლელები ვინც იყვნენ ამდენი ხანი ხო ბანთომოიჩი მარა ნეუნელა შეხვდა მერაბი რა ყველას რა მარა ეს საინტერესო არის საინტერესო ბრძოლა არის ჩემთვის რაფაელ ასანსაუ versus რიკი სიმონ მე მგონია რომ ასანსაუ ასანსაუ ზოგადად უფრო უკეთესი მებრძოლი მგონია ტექნიკურად რა. რიკი რა. დგომშიც და ზოგადად რა, კი ახლა რიკი შეიძლება მოჭიდავია და შეიძლება ჭიდაობაში, სუფთა ჭიდაობაში ჯობია, მაგრამ როგორც MMA მებრძოლი ასანსაუ გაცილებით უკეთესია ჩემი რიკის. თავსავ ახლა მოიცა. ბიჭო, რაპოდი ეცი მგონი მერაბი და რიკი სიმონ ახლა ძალიან ქულარია ერთმანეთში რა. ora tuari knebia coole khara ara goni kularia da egre mgonia o ertmanetchi kularia mara chemshi khor rats pani arsebobs ai rikisam on ai nagrar mevaseba rato bicho rato shen ra dagishava kaso imkas arapiar da ushavebia damtavrda bzola da ara itoro arapiar tsaurtsoe arapiar saigo ra ro merabi ariqo dazinebuli da gatishvili ra da egari arakasoba chemshi მე მოკისმენ. აუ შენ არასწორად უყურებ რა. მერაბა მოუგო რიკი სიმონს. და ეგ იყო ძალიან დიდი უსამართლობა რა განოჩე რა. უსამართლობა. ხო, რა შეიძლება ეგრე იყოს რა ვიცი რა. კაი ხო, კაი. შენა მაგარი ბზოლა არის კომეინ ევენთი სტივენ ტომსონ ბელალ მაჰამედი და მე ეხლა მეტყვი რომ სტივენ ტომსონი ბელალ მაჰამედს დაჭერის სასტიკად. ას ფიქრობ. ბიჭო ბელალს მაგარი კარდიო აქვს და მიმწოლი ტიპია ძალიან. არ შეიძლება სუწინ მოდის, მუშაობს, აი მშრომელია. როგორი ტიპია იცი მაგის ბძოლის რო უყურო, ეტყობა რომ ტიპი მერა დაუღლელად ვარჯიშობს დარბაზში და სულ მუშაობს რა, აი მე მუშაობს.
და არ ვიცი ტომსონი უკვე ტომსონი უკვე აი ხანშია უკვე 40-მდეა უკვე რა. კი, მაგრამ ხა ბელა მაჰაბიდის სკილებს იმდენად აფასებ, რომ სტივენ ტომსონს აჯობოს. მეტო რა არცი ასაკითავი საშუალება და ეს ახალგაზრდა ეს პიქშია, ეს უკვე გადაცდა გორას. მეორე მხარესაა გადასული რა მთის და არ ვიცი, ну საინტერესო. მე ბელალ მაჰამიდი მევასებად და მაგ ფაქტორს თუ გავითვალისწინებთ ხო, მაგრამ ну ახლა პლანობაში ტომსონმა თავის ჭუბი თუ იჭუბა წესით ვერ უნდა მიეკაროს ხო მოჰამედი, მაგრამ ну ბელალ მაჰამედი უნდა შეუვარდეს ფეხებში რა, სხვა შანსი არა აქვს რა და თუ ვერ შეუვარდა ტომსონი დაჭერის ძალიან. ახლა ვერ ვიტყვი რომ მოკლავს, მაგრამ ძალიან დაჭრის. Ну, ახლა დისტანციაზე ტომსონთან არავის არ შეუძლია ბრძოლა რეალურად რა. დისტანციაზე რო დაუდგე მაგას, თუ არ შეავიწროვე მანძილერ შეკვეცე მაქსიმალურად. ბოლოს ვისთან წააგო ტომსონმა? ბოლოს ვისთან წააგო ტომსონმა და Gilbert Burns, man. Gilbert Burns. ო? ო, Gilbert Burns. რავი, მე გონია რომ ბულიანი არის ძალიან ბელალ მაჰამიდი, მაგრამ დონე არა აქვს მაგდანაც მაღალი. აი ბიჭო, აი მე ჩა გილბერტ ბერნსმა რაც ქნა იმას იზამს, ხოლმე შეიძლება რომ იგივე ქნას რა. მასე ყოველას აქვს ისტორია ნანახი და ყოველას აქვს გაკვეთილი ნასწავლი, მაგრამ შენ როცა ივლი მაგ გაკვეთის იგივეს ვერ აკეთებს და იმიტომ მეორდება ისტორია. შეიძლება რაღაც ქვა. არა, მე мега месяунება თუ მოიგეს ტომსონი, იმიტომ რომ სანახაობრივი სტილი აქვს და ზოგადად каратистები ცოტა არიან MMA-ში და აქა-იქ რომ გამოერეო 1-2 და აი ლამას დარტყმებს აკეთებენ ფეხით და რაღაცა მომწონს ძალიან რა. კარატე არის როგორი რაღაც ის ძალიან გზღუდავს რეალურად ჩხუბში რა. არაფერს არ გასწავლის ისეც რაც ჩხუბში გამოგადგება. ერთადერთი თუ მოვარტყამ ვიღაცას ფეხს ორი ძლიანობაში კარატე ისეც არაფერს არ გასწავლის რა. Ну კარატე გასწავლის დისციპლინას. პირველი მოჭა დისციპლინას ყველა სპორტი გასწავლის კაცო რა ატრაკი საქმეა. კარატე რას გასწავლის? ჩხუბს გასწავლის კარატე. კარატეს თუ შეიყვანო კიკბოქსის დარბაზში, ბოქსის დარბაზში, MMA-ის დარბაზში ისე გალახავენ შეიძლება 1-2 თვე ვაფშე იფიქროს რა მინდო და რამ წამიყვანაო რა. გააჩნია კარატეს რა თქმა უნდა და სტილსაც, მაგრამ თლიანობაში ვიძახი რა. არ არის კარატე. კარატე არის უბრალოდ კარგი არის სისტრაფისთვის, მე რა გამოგადგება, კარგი არის flexibility როგორ არის ქართულად რა, ელასტიურობისთვის და ესეთ რაღაცებისთვის, ბევრ რაღაცებს გაძლევს კი, მაგრამ თუ ჩაიციკლე კარატეზე, ხო? თუნდაც ჯიუჯიცუ აიღე, თუნდაც ჭიდაობა აიღე. კი, ჭიდაობა გაძლევთ, რომ ეფექტურია ჩხუბში, ხო? ბრძოლაში, მაგრამ თლიანობაში რა ვიღოთ, აი როგორც მარტო ჯიუჯიცუთი და ამათი ვერიზამ ვერაფერს ხვას ისია ისა კარატეც რა. უბრალოდ კარატე მაინც უფრო აი თქვათ რომ მითხრას მე ადამიანმა ხარ რა ის რო შეიძლება ამორჩევაო რა ჯიუჯიცუ იცოდე მარტო მაგად მარტო ეს იცოდე მაგად მარტო კარატე იცოდე რომელს აერჩევდი კარატეს არ ავირჩევდი არასდროს რომ მარტო ეს ვიცოდე თქო რა. უფრო ჭიდაობასან ჯიუჯიცუს ავირჩევდი ან რაღაცა სხვა ბოქსან რაღაცას რა. ჯო ბაზარი არის, მაგრამ MMA-ში რა არის, იცი ყველაზე მაგარი, რომ it can be one dimensional. ანუ Dustin Poirier-ის ინტერვიუს მოусმინე, რომ ანუ ეს დღეს MMA-იო და ადრე MMA-იო იგივე არ არისო რა. მე არა ვარ რომ მარტო სტრაიკერიო და ის არ არის მარტო გრაპლერიო რა, მაგრამ აშკარად ეგრე იყო ბოლოს, რომ Dustin-მა აჯობა სტრაიკინგში და Charles-მა გაუძლო ჩაიყვანა და მოუგო გრაპლინგში. გაიგე? ო. არჩე, არა, კაი ივენთი იყო დღეს რა, რავი, გლენობაში ყოფილი ვარ. უფრო მეტი მინდოდა მეკითხა თორნიკეს ბრძოლაზე რა და დიდხანს იდგა ფერი. არაფერი. საკმაოდ, კი. ე. ხო და. საკმაოდ. როგორ შეაფასებ თორნიკეს მდგომში ბრძოლას?
არა უშავს რა, ხა სამუშაო არის რა თქმა უნდა რაღაცეებზე, მაგრამ და კიდე რა შევამჩნია, იცი რომი? ეს იყო თორნიკეს პირველი professional MMA fight, იმიტომ რომ არეკეთა ეს ფედები და არა ის ბოლოს შეთანხმდნენ რომ მოიხსნათ, თორე ეგეც ამეჩური იყო რა. შეთანხმდნენ რომ შეთანხმდნენ უბრალოდ რა, რომ ეს უკნათ და ეს უკნათ და ეგ იყო რა. შეთანხმებაზე არის ეხა? ბიჭო, ხო შეგიძლია ზოგჯერ რომ შეუთანხმდე მოწინააღმდეგეს რომ მოდი ესე ვქნათ, ესე ვქნათ და მართლა არ ვიცოდი. ბერჯერ მინახავს მე ამეჩურებში რა, რომ შეთანხმებულან. აი მოდი არ გვინდა გაუკეთება შიტოკების და ზოგჯერ არის რომ შეთანხმდებიან რომ მოდი თავში ფეხის დარტყმაც იყოს. როგორ არის ზოგან დაჟე ის 2-3 ხუბის მერე უკვე ავტომატურად გაძლევენ იმის უფლებას რომ ground and pound-ი გააკეთო მიწაზე თავში და ეს იმაზეა ყველაფერი რა, შეთანხმებაზე და იმაზეა რა. მოკლედ შემდეგი თორნიკეს ბრძოლა შემ იქნება პროფესიონალ თუ არა? თუ კიდე არა, შემდეგი სავარაუდოდ კამარზე იქნება ამ ორგანიზაციის და მე ვნახოთ, რა ვიცი. და ბევრი ქართველები იყო, ხო, მგონი მოსულები და ბევრი მებრძოლეები დაჟე. არჩე მოჭიდავეები და ჯუდოისტები იყვნენ ბევრი რა. ბიჭო და ეგენი ნიუ-იორკში არიან, кайხანი თუ რაპონჩი? ხო, აქ ბევრი მოჭიდავეები არიან, ქართველი ბიჭები რა. кай, кай ბლომად ხალხი იყო რა, ძირითადად სპორტსმენები და ბა кай სიტუაცია იყო, ჩვენ იგზნობოდა ძალა ქართული და მხარდაჭერა რა, ფედახილები და ასე შემდეგ, ანუ ის შეგზნება არ იყო რა, ქართული ჩხუბობს ვიღაც ამერიკაში და უპატრონოა აქ ერთი ორი კაცი ხიდან რაღაცა შეყვია, არა იმენა ვიყავით, ძალა ვიყავით რა, მისულები ვიყავით, აი ვიღაცას რაღაცა ზედმეტი რო ერქვა გადაურბენდით ჯოგივით რა, ისე ვიყავით მისულები რა, მაგრამ ის და ეგ იყო რა, გაასწორა რა. მე თუნდაც რო გამოვედით ყველა ერთად შევიკრიბეთ, გადავიღეთ სურათები, თუნდაც გავუსწორეთ ამდენ დაგვინახა ერთად და кай იყო რა, кай იყო, ძალიან кай იყო. და ესე მინდა რომ ესე ყველა ივენტზე საქართველოსები ბრძოლობენ და სულ ესე გვენახოს ქართული გულშემატკივრები რა და და უფრო მეტი. რა, ნიუ-იორკში შენ ხარ და მე ვარ თორნიკეს ფანი და რავი, რამდენი ქართველი და თუ შეძლებ რომ თორნიკეს უთხრა და ჩვენ დაგველაპარაკოს, არა გამისწორდება თუ არა და მაშინ დერეკ ჩვენ თუ გახს რუილი მე შემილია. იასნა. Derek Lewis დაუძა, ხო? Yo Derek, your balls are hot. აბა ხახო, უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ქართული MMA პოდკასტი გიორგი სართანია, რომეო ცენტერაძე, გიგზავნით სიყვარულს გული. სულში გეწაძე დოჯი. უღრმესი მადლობა. გეწაძე დოჯი, ჩვენი პირველი სპონსორი, ჩვენი ჯილა რა, ვინც გაგვიკეთა ლოგო და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. შედით გეწაძე დოჯიზე, ნახეთ სერვისები, მიმართეთ და არ დარჩებით უკმაყოფილო. და ხალხო, ძალიან გთხოვთ, რამდენი ხანია გავიყინეთ 1057 subscriber-ზე და არ იმატებს იმის მე, ავედით და всё გაჩერდა. და გააზიარეთ, ვინც ნახავ, ისაც მოგწონთ შოუ, გააზიარეთ, გაზიარება შველის. გააზიარეთ, დალაიქეთ, გამოიწერეთ. უფასოა, ხო? დაგვიდეგით გვერდში, რომ შოუ გაიზარდოს და წინ წავიდეთ და უფრო მეტი ეპიზოდები ჩავწეროთ, უფრო მეტი კონტენტი მოგაწოდოთ რა. უფრო მეტი კულისებს მიღმა რაღაცეები გავაკეთოთ და ასე შემდეგ რა. გააზიარეთ, დალაიქეთ, გამოიწერეთ, არ დაგეზაროთ აი კნოპკაზე თითის დაჭერა. მეტი არაფერი. აბა ჰე, დროებით. დროებით, კარგად. You tune into the Cartwellians on the Fight Pod podcast. Fight Pod.